Mihail Saakashvili, sikvdelis pirasaa da misi sicotxlis gadasarchenad, autsilebelia rom is dauqovnebliv gadaiqvanon sva samedicino datsesebulebashi. Aset komentars aketebs Amerikis xmastan ekskluziur intervyuushi amerikeli toksikologi da ekimi David Smithi. Is avtoria im bolo dasknisa romelits gavrtselda eksprezidentis janmrtelobis shesakheb. David Smith itflis rom toksinebi metalebi romelits prezidentis sxeulshi misi azrit კვლავ არიან აგრძელებენ პრეზიდენტის ჯანმრთელობისთვის სასიცოცხლო რისკების მიყენებას და აუცილებელია რომ მოხდეს მისი ჯანმრთელობის კიდევ ერთხელ შეფასება და როგორც უკვე ვთქვი მისი სხვა სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანა. Ის სიკვდილის პირასაა. ტოქსინები მის ორგანიზმს ისევ ჭამს. Ამიტომ საჭიროა მისი გადაყვანა ისეთ დაწესებულებებში, სადაც იციან როგორ აწარმოონ დეტოქსიკაცია იმ ტექნიკის გამოყენებით, რომელსაც ქელატაციური თერაპია ჰქვია და მძიმე მეტალების მოსაშორებლად გამოიყენება. Ექიმი სმიტი ამბობს, რომ მის კომპეტენციას ცდება იმის განსაზღვრა, გამიზნულად მოხდა ექსპრეზიდენტის ხელში მძიმე მეტალები თუ არა. Თუმცა ფიქრობს, რომ დიაგნოზის სირთულიდან გამომდინარე, ქართველ ექიმებს შესაძლოა უბრალოდ გამორჩენოდათ მძიმე მეტალებით მოწამვლის დაშვება. Ეს მხოლოდ ვარაუდია, თუმცა ვფიქრობ, რომ მათ ექიმებმა ვერ ამოიცნეს მძიმე მეტალით მოწამვლა და გამოუწერეს წამლების მთელი სერია, რომელთა ნაწილსაც საპირისპირო ეფექტი ჰქონდა. მათ არ იცოდნენ, რა მოხდებოდა. მძიმე მეტალებით მოწამვლა რთული დიაგნოზია. Smithi აცხადებს, რომ არ ჰქონია, რომ ექიმებმა სააკაშვილის მდგომარეობა შეგნებულად გაართულეს. Განზრახ მოწამვლის ვერსიას არც მიხეილ სააკაშვილი ეთანხმება. Როგორც დედამისმა გიული ალასანიამ 1 დეკემბერს ჟურნალისტებს უთხრა, მიხეილ სააკაშვილს არ აქვს ეჭვები საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან მის შესაძლო მოწამვლაზე. ექიმი სმიტი კი შეკითხვაზე, თუ რა გამოსავალს ხედავს არსებული სიტუაციიდან, ამბობს. Ის ჯანმრთელი იყო, როდესაც დააკავეს და ახლა ჯანმრთელი არა. Ის უნდა მოშორდეს დაბინძურებულ გარემოს, უნდა შეფასდეს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა და დროს ახლა დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინაიდან ის ძალიან ავადაა. Ჩემი აზრით, ტოქსინები განაგრძობენ მისი ორგანიზმის ჭამას. Ასევე ხელახლა შესაფასებელია ყველა მედიკამენტი, რომელსაც ის იღებს. Ფიქრობ, რომ ექიმები მხოლოდ კეთილის რახვებით მოქმედებდნენ და ამდენი სიმპტომის გათვალისწინებით მათ უბრალოდ არ იცოდნენ, რა ხდებოდა. Წამლების მთელი სერიიდან ზოგიერთმა მათგანმა რეალურად სიტუაცია გააუარესა, თუმცა არ მგონია, რომ ისინი განზრახ ცდილობდნენ სიტუაციის გაუარესებას. Ეს ჩემი აზრია. Მიხეილ სააკაშვილის სავარაუდო მოწამვლასთან და ექიმ სმიტის ანგარიშთან დაკავშირებით ამერიკის ხმისთვის მოწოდებულ წერილობით განცხადებაში იუსტიციის სამინისტრო ამბობს, რომ ამ ინფორმაციის გავრცელებისთანავე მათ შესთავაზეს მსჯავრდებულს ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზის ჩატარება, რაზეც მან უარი თქვა. მოგვიანებით კი სპეციალური გამოძიების ფარგლებში მას ჩაუტარდა ექსპერტიზა, თუმცა ამ ექსპერტიზის პასუხები ჯერ ცნობილი არ არის. Სახალხო დამცველი სამედიცინო გუნდის დასკვნის თანახმად, მიხეილ სააკაშვილის ამჟამინდელი მდგომარეობა შეიძლება შეფასდეს მეოთხე ხარისხის კახექსიად, რასაც მათი თქმით სიცოცხლისთვის მძიმე პროგნოზი შეიძლება მოჰყვეს. Სამედიცინო ექსპერტთა ჯგუფი მიიჩნევს, რომ მიხეილ სააკაშვილს უცხოეთში მკურნალობის გაგრძელება სჭირდება. პრეზიდენტისთვის სასიცოცხლო საფრთხეს უსვამს ხაზს ცენტრ ემპათიის დასკვნას, სადაც წერია, რომ დაპატიმრების დროს პრაქტიკულად ჯანმრთელი მიხეილ სააკაშვილი ახლა სიკვდილის საფრთხის წინაშე დგას. Მიუხედავად იმისა, რომ კლინიკაში ვივამედი, სადაც სააკაშვილი მკურნალობას გადის, აცხადებენ, რომ მას ყველა საჭირო სამედიცინო მომსახურება აქვს, სააკაშვილის ამერიკელი ადვოკატი ამბობს, რომ პატიმარს არ მიეწოდება სიცოცხლის გადასარჩენად აუცილებელი მკურნალობა და რომ მან 23 კილო დაიკლო. 2021 წლის ოქტომბერში პრეზიდენტი სააკაშვილი დაკავების დროს 94 წლის ძალიან ჯანმრთელი, სრული, მუქთმიანი ადამიანი იყო. ერთი წლის შემდეგ კი ის მოჩვენება იმის, რაც იყო. მოწამვლასთან ერთად მან 23 კილოგრამი დაიკლო. თმა გაუჭაღარავდა და ბუდობრივად ცვივა. Ამ დრომდე ექიმების ნაწილთა დასკვნის გათვალისწინებით მთავრობა მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ საავადმყოფოში გადაყვანაზე უარს ამბობს. ამერიკის ხმა კომენტარის თხოვნით მთავრობის რამდენიმე ოფიციალურ უწყებას დაუკავშირდა. მთავრობის ადმინისტრაციასა და ჯანდაცვის სამინისტროში გვეუბნებიან, რომ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებული საკითხები იუსტიციის სამინისტროს კომპეტენციაა. იუსტიციის სამინისტროს მიერ ჩვენთვის წერილობით გამოგზავნილ განცხადებაში კი წერია, რომ მიხეილ სააკაშვილისთვის ჯანმრთელობის უფლების უზრუნველსაყოფად ტარდება ყველა საჭირო ღონისძიება. Მას ყველა ეტაპზე ზე დროულად მიეწოდებოდა ადეკვატური სამედიცინო მომსახურება.
ყველაზე ხანგრძლივი კარიერის მქონე ყოფილი ამერიკელი დიპლომატი დენ ფრიდი ამერიკის ხმასთან საუბარში ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, თუ როგორია სააკაშვილის მიმართ დამოკიდებულება მთავრობის მხრიდან, საბოლოოდ მის ჯანმრთელობაზე პასუხს სწორედ ხელისუფლება აგებს. საქართველოს მთავრობას, რომელმაც გაასამართლა და დააკავა პრეზიდენტი სააკაშვილი, პასუხისმგებლობა დაეკისრება იმ შემთხვევაში, თუ მას რაიმე ზიანი მიადგება. სააკაშვილმა პრეზიდენტობის დროს ბევრი რამ გააკეთა, ზოგი კარგი და ზოგიც პირიქით. როდესაც ის არჩევნებში დამარცხდა, მან თანამდებობა მშვიდობიანად დატოვა. საქართველოს მთავრობამ უნდა უზრუნველყოს მისი ჯანმრთელად ყოფნა. ისცემენ თუ არა სააკაშვილს საზღვარგარეთ მკურნალობის უფლებას, ეს სავარაუდოდ 9 დეკემბერს მის სასამართლოს ხდომაზე გახდება ცნობილი, თუმცა იუსტიციის სამინისტრო ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ საზღვარგარეთ მკურნალობის მოთხოვნა საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული არაა და ისინი გაუთვალისწინებელ გამონაკლის ვერ დაუშვებენ. Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნებულ წერილში მიხეილ სააკაშვილი ამბობს, რომ თავს შეუძლოდ გრძნობს, თუმცა სასამართლო პროცესზე დასწრება სურს. Amerikis xmastan interviuši sakartvelos mesame prezidentis Mikhail Saakashvilis amerikeli advokati ambobs, rom misi juridiuli gundi etsdeba, rom 9 dekembers chanishul sasamartvelze miaghtios prezidentis prezidents miaghtios imas, rom prezidents khkondes shesabamisi samedicino dakhmareba, man miigos is mkurnaloba, romelits misi detoksikatsiistvis aris saqiro da rom aseve miaghtion prezidentis patimrobis gadavadebas. საქართველოს კანონის მიხედვით, უფრო კონკრეტულად კი სისხლის სამართლის კოდექსის 293 მუხლს, აქვს კონკრეტული მითითება, რომ შესაძლოა მოხდეს პატიმრობის გადავადება, თუ პატიმარ სერიოზული ავადმყოფობა აქვს. აქ ასეთ შემთხვევასთან გვაქვს საქმე.